ეს არის სია, რომლითაც აკონტროლებენ ნაციონალები და ოცნება ერთად რა უნდა გააკეთონ რა. ეხლა მიმართავ საქართველოს ხელისუფლებას. 2012 წლის არჩევნების მონოპოლარი იყო, რომ არჩევნები არ უნდა გაყალბებულიყო. სირცხვილი არის, რომ ჩვენ მივდივართ იგივე გზით, რომელიც გზითაც მიდიოდა თავის დროზე შევარდნაც მოქალაქეთა კავშირი და შემდგომში ნაციონალური მოძრაობა. არ შეიძლება ესეთი რამის გაკეთება. ელემენტარულად 21 საუკუნეა. ესენი არ მოსულა. და ეს არ არის არც ევროპა და არც ცივილიზაცია. ეს არის ყველაფერი სამარცხვინო. Da, ეს სამარცხვინო ფაქტი არის ხელისუფლებამ გააკეთოს სპეციალური განცხადება და რეაგირება ამ ფაქტზე. მე ყველას გეუბნები. ხელისუფლებას მიმოდიში, ხელისუფლებას მიმართავ. როსტომ აგრახველიძისგან ნაგავში გადაუხალ. როსტომ აგრახველიძისგან მე არ ჩველოდებოდი სხვა არაფერს. კაცი რომელიც 2006 წლის მერე ასპინძაში აყალიბებს არჩევნებს. დღეის თამადობი. ესა როსტომ აგრახველიძე, ნომერ პირველი, რომელიც ბიძინა ივანიშვილს 2012 წელს უყალბებდა არჩევნებს პირადად. დღეს არის მათი ნომერ პირველი წევრი. აი ესა როსტომ აგრახველიძე. ამ თუ შეუბნის წარმომადგენელს წავართვით ხელიდან, რომელიც არის CSK-ს წარმომადგენელი, უბნის წარმომადგენელი. რომელიც აგიტაცია საკეთებდა უბანში. რომელიც გაიქცა. გადაგებული არის ოქცია. გაიქცა ახლა ეს ადამიანი. გადაგებულია ოქცია, დაფიქსირებულია კამერებში და რუსეთში კონდა თქვათ ქართული ოცნების წარმომადგენელს და რა იცით რომ ეს ქართული ოცნების ქართული ოცნები არ მეფია ბატონოშებო. ქართული ოცნები არ მეფია. ქართული ოცნების წარმომადგენელი იყო, მაგრამ არის ოცნები და ნაცები შეები უნდა მოიყვანოს. ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის მანქანაში. აი მანქანიდან იყო ეს გადმოიყვა ციები, ყველაფერს არ ჩაწერილო აი მანქანიდან. კაცი რომელიც არის ოცნების წარმომადგენელი, მაგაზე კი არა, მაგრამ პრეტენზია ოცნების წარმომადგენელი. არის მაჟორიტარობის კანდიდატი, არის ასევე CSK-ს წარმომადგენელი აქა, ოქცევ საარჩევნო კომისიის წევრია, არის უბნის უფროსი, უბნის უფროსი და არის ასევე ყოფილი რწმუნებული. ხო, არ შეიძლება, პარტო შენ გიარახარ. და სამი ხო და ყერიხარ. მომიშალე. რა, თქვენ მომიშალე. შენ გიქრა, შენ ბოდიში, შენ გიქრა ხარ მისე. თუ მეკანო დავარგო, ბატონო, მომიშალე. შენ ასამე არახარ? ჰე, რა იქნა კომი. ო, წამოვიდეთ ერთად ეხლა. გაწავიდე, გაწა, მომიშალე. ანუ შენ ერთი წამი შენ გეკითხები მე შენ გეკითხო მაშინ გაცნობი რა აჰა აქ რომ მომივარ და ემინა წეხანდა ბახა არა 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 რა არ გამომესალმა რა არ გამომესალმა არა